Sagamam shvidobis, vagdelebt chvens gadatsemas radio duoti Takomeli Kishultan ertat 18:13. Khval 10 dekembers 18 saatze Vakhtang Saralidzis sakhlobis sakonserto darbashi Levan Kvilashvili shemokvedebit sagamo gaimarteba. Da, ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი ეძღვნება ლევან კბილაშვილის მოგონებას, გამვლილ გზას, დიდი სცენა, აღიარება და მისი მეგობრები მოვიდნენ დღეს ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ბარძი მიგვესტუმრა, მოგესალმებით. Მეგობრებო, ცოტა სევდია ნოტაზე ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. Da, rastovaria, ჩვენი ეს გადაცემის ეს ნაწილი დასრულდება სიმღერის პრემიერით. Ესეც აღნიშნოთ. Საღამშვიდობის კიდევ ერთხელ და მიხარია რომ მოხვედით და დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები ხართ. Ესე იგი, თქვენ ხართ მეგობრები, ხო? Ანუ ბავშვობიდან იწყება თქვენი მეგობრობა, ურთიერთობა და ჩვენი ეს ჩართვა ფაქტიურად ეძღვნება ლევან კბილაშვილის მოგონებას. კი ბატონო, მოგესალმებით. არ დაიდარდოს ჯგუფს, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ბავშვობის მეგობრები ვართ, რა თქმა უნდა, 12-10 წლიდან. Ერთად ვიზრდებით, მათ შორის ჩვენი აც გარდაცული საყვარელი ძმა ლევან კბილაშვილი. Რის გამოც შევიკრიბეთ ჩვენ ყველანი ერთად და იმ საღამოზე გვინდა ვისაუბროთ, რომელიც ხვალ გაიმართება. Კი, რომელიც ხვალ გაიმართება. Კი, ბატონო, უკვე მადლობა ამისთვის. Და გავიხსენოთ ჩვენი ეს ამაგდარი საყვარელი ძმა და ხვალ იგუცხნათ ეს საღამო თითოეულმა ჩვენგანმა. Სადაც გეპატიჟებით. თქვენ ერთობლივად ხართ ხვალინდელი საღამოს ორგანიზატორები, ხო, როგორც მე მივხვდი. პრინციპში ყველა მეგობარი. ხო. Ჩვენ მეგობრები ვართ ამ საღამოს ასე თუ ისე როგორც შევძელით ორგანიზატორები. წარმოვადგენთ მეგობრებს ვთ ცოტა სხვადასხვა ფლანგიდან, ესე ვთქვათ, გიგა არის ლაშარიდან, სადაც ლევანისთან ერთად მღერის ძალიან ბევრი წელია, 2000-ში. ასევე ბავშვობის მეგობარი და გამორჩეული და საყვარელი კაცი. Da, ჩვენ კიდე ბარძიმი სტუდია ლახტიდან და გიორგიც სტუდია ლახტიდან. ბატონი რობერტ ბარძიმაშვილის სახელობის სტუდიიდან. კი ბატონო. Და რაც შეეხება საღამოს, ეს საღამო არის უფრო ისეთი ხასიათის, რომ უფრო გახსენება, უფრო უშუალოდ ისეთი სიმღერები იქნება, რომელიც ლევანთან იყო კავშირში, იგივე გიგას ანსამბლში, იგივე ჩვენთან. Da, ასევე დოკუმენტური ფილმი ლევანის ბავშვობიდან კარიერის ბოლო პერიოდამდე. Რა თქმა უნდა, ამას არც ფილმი ეყოფა და არც გადაცემა ეყოფა და არაფერი არ ეყოფა იმხელა იმდენი რაღაც მოასწრო და მოახერხა ამ პატარა ასახში. Მაგრამ რაღაცა მნიშვნელოვანი ეპიზოდებით მოვახერხეთ ის, რომ რაღაც ნერად. Მე ვფიქრობ, ძალიან რთული და მძიმე დღე არის ხვალ, ალბათ. თქვენთვის კიდევ განსაკუთრებით. საკმაოდ, იმიტომ რომ ბევრჯერ გვილაპარაკია მაგაზე ბიჭებს ერთად, რომ ჯერ პირველ რიგში როცა ну ადამიანი ამდენ რაღაცას აკეთებს და ამდენ რაღაცას ცდილობს და ყველაფერი კარგად გამოსდის და თავისი მიზნებისკენ ძალიან კარგად მიდის და უცებ რო ხრება ეს ყველაფერი სამტკივნეულია, ორმაგად მტკივნეულია ალბათ ჩემი აზრით, იმიტომ რომ ნუ რაც უფრო პროდუქტიული ადამიანი, უფრო ყურადღებას იქცევს, უფრო რაღაცა ყურადღების ცენტრშია, სულ ჩანს რა, ხო და თან ერთად წარმოიდგინეთ ჩვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ნუ ბავშვობიდან ერთად იქიდან მოყოლებული რომ მოდიხარ და რო უყურებ ერთად გაზრდილები რო ხარ და რო უყურებ იმის წარმატებას და ყველაფერი რო გიხარია და რაღაცა ძალიან აქტიურად რო გულშემატკივრობ და უცებ რო ხრება ეს ყველაფერი და ხვალ ამ ყველაფრის თავიდან გადამეორება რო იქნება რა ჩვენც რაღაცა ეს ყველაფერი რაც ხვალ იქნება ნუ პრინციპში ჩვენ ყველა ვიცით და იმასთან ერთად გავლილი გვაქვს ეგ ემოციები ასე თუ ისე რა, მაგრამ ნუ მაინც რაღაცა ისე იქნება, გადამეორება იქნება ჩვენთვის აი იმ ყველა ნაბიჯის, იმ თითოეული ნაბიჯის და იმ თითოეული მიღწეული შედეგის, რაც
რაც გააკეთა და რაც მართლა როგორც თან ბოლო პერიოდში ლევანი საქართველოსში არ იმყოფებოდა რამდენად ჰქონდათ ხოლმე ხშირი შეხება ურთიერთობა მე როგორც ვიცი ამზადებდა რაღაც გარკვეულ პროგრამას ჯგუფიც კი შეიქმნა და სწორედ აი ამ ახალი პროგრამით აპირებდა ქართველი მსმენელის წინაშე ასე ვთქვა წარმოდგენას სამ სიახლეების სამწუხაროდ ვერ დასთალდა და საკუთ მძიმე დღე აღმოჩნდა 21 ივნისის ღამე ხომაში გეგმები მართლა ძალიან დიდი ქონდა იმიტომ რომ ხშირი კონტაქტი ქონდა ჩვენთან ბიჭებთანაც და გეგმე ალბომი უკვე მზად ქონდა გამოსაშვებად და ამაზე მიდიოდა ხოლმე ხშირად საუბრობდით ხოლმე და გიოს ეს რამეში არ დავეთანხმები რომ არაფერი არ ქრება უბრალოდ შეწყდა რა იმიტომ რომ ამის გაქრობა რაც მან მოახერხა და რაც შექმნა და რაც დატოვა ამის გაქრობა ფაქტობრივად შეუძლებელია რა და შეწყდა უბრალოდ სხვა ემოციით სხვა სიყვარულით სხვა გრძნობით ასრულებდა ყოველთვის ქართულ სიმღერას მიუხედავად იმისა რომ აქ არ იმყოფება ეს ქონდა კი აი განსაკუთრებული საშემსრულებლო მანერა და ხმა ყველაფერი ერთობლივად კი და გიგაი ფოლკლორული სკოლა რო გავლილი აქვს თქვენთან ერთად ლაშარში მაგაზიც ისაუბრა ეს აძლევდა იმის 2006 წელს დაიწყე ჩვენ ერთად მღერა და კარგად მახსოვს მისი პირველი შემოსვლას რეპეტიციაზე ცოტა ჩვენ უკვე ვიყავით შეკრებილი და მე შემოგვიერთდა და ეს იყო აი ჯგუფის და ანსამბლის მარგალიტი გაჩნდა უცებ, იმიტომ რომ იმ პატარა ასაკშივე ჰქონდა რაღაც დამახასიათებელი ის ტექნიკა, რაც ფაქტობრივად ამ ასაკში ძალიან იშვიათია. გულისხმობ იმ აღმოსავლური სიმღერების, კახური, ქართლ კახური სიმღერის, რომელსაც ესეთი ტექნიკა ჭირდება, რომ ანუ ვერავის ვერასწავლი ეს უნდა კონდეს თვითონ ხელში და ეს მარგალიტიც მოვიდა ჩვენთან და ბოლომდე დარჩა მარგალიტად და კი სხვათა შორის ერთ-ერთ გადაცემას ვუყურე დედა აღნიშნა რომ სამი წლის ასაკში როცა რობერტ ბარძიმაშვილთან მიიყარა სწორედ ამაზე იყო საუბარი რომ რობერტმა უთხრა რომ ხალხურს ყოველთვის შეძლებს და იმყერებს და მე დავიტოვებო ჩემთან და მართლაც გამორჩეული ხმა ქონდა, გამორჩეულად უყვარდა ხალხს და რა ცუდია რომ ალბომიც ფაქტიურად უკვე არსებობდა, სწორედ ამ ალბომი და ამ ახალი სიმღერებით უნდა შეხვედროდა თავის მსმენელს საქართველოში და ესეთი ასე ტრაგიკულად დასრულდა ეს ყველაფერი. თუმცა მადლობა ღმერთს რომ ეს ალბომი გამოვა, ამას ზრუნავენ მისი მეგობრები და ასე ვთქვათ სმენელი ამას იხილოს. თუმცა მტკივნეული იქნება თავისთავად კი ფიზიკურად. ვერ შეძლებთ ნახვას ამ ქვეყნად, მაგრამ მე დავეთანხმები გიგას რომ უბრალოდ შეწყდა ფიზიკური არსებობა, თორე მისი დანატოვარი სიმღერები იქნება, თუ მთავარი მე მაინც ფიქრობ რო არის რომ მან შეძლო ყველაზე მნიშვნელოვანი ის რომ დიდი სიყვარული დატოვა თითოეულ ჩვენს გულებში და ძალიან ბევრი ადამიანის გულში და ეს არის მთავარი და ამას ვერ გააქრობ. არასოდეს გაქრება. მე მისი შემოქმედება, რა თქმა უნდა. თავისთავად მისი შემოქმედება მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს არ იმყოფებოდა ყველაფერი, რასაც გვინდა და აკეთებდა, ეძღვნებოდა საქართველოს და ცუდია რომ მისი სიმღერის პრემიერაზე თავისთავად ლევანი ჩვენს გვერდით არ არის. გიო დათიაშვილი. კი ბატონო, ძალიან ცუდი მომენტია ეგ ზუსტად ის, რომ ხშირად ამბობდა ლევანი მაგას, რომ ძალიან მინდაოს ჩემ საქართველოს ჩავატარო ისეთ დიდი კონცერტებიო როგორც საზღურებს გარეთ უკვე ქონდა ჩატარებული იმ დროისთვის და თუნდაც იმ ალბომის ხასიათიდან გამომდინარე ლევანი რომელ ქვეყანაში არ უნდა ყოფილიყო სულ მიგვირდა ის რომ ასე ქართულად როგორ აკეთებს ეს ბიჭი ამ პროექტს იმიტომ რომ ბოლო ალბომის მუსიკოსებს რო გადავხედოთ ხოლოდ ლევანმა იცოდა ქართული სული, ქართული გული, ქართული სიმღერა და ამ ბიჭმა მოახერხა ის, რომ არა მარტო თავის ჯგუფს გააცნო, შეაყვარა, დააკვრევინა და ამღერა ქართულად, არამედ ძალიან ათასობით ხალხი იდგა მის კონცერტებზე და პირველად მოსმენილ სიმღერებს მათთვის ლევანის შესრულებით ამაყად ტაშს უკრავდა და
emoțiile suțulite nu mai se nițan da. Zâr tulie sambă. Martla mu așerxo am atare așașii am xela istoria datero. Ai cu ala persoana tânxo mai bicios. Fizicurat vin sărul de moindoma subrat levan pe la șiuli verga crepa. Îmi toro zâlian beuri răgaz ca ageta. Zâlian beur xasiat se zâlian beuri. Simgaris manieraze, stilze, agar v-ambop tavis simgarebze. Ubralot gagaxsendeba Levan Kvilashvili autsileblat da es aseti unda iqo albat. Tori amas dagegmilat veramen verizavs. Levani amaze meti iqo kide rats chven vilaparaket ak. Bevrat. Ჩვენს ვირხას რადიომსმენელებს შევახსენო ის, რომ ხვალ 10 დეკემბერს ვახტანგ სარალიძის სახელობის საკონცერტო დარბაზში 18 საათზე მეგობრებო გამართება ლევან კვილაშვილის შემოქმედებითი საღამო მოგონება და დღეს ბარზი მიგვესტუმრა კიდევ ერთხელ მადლობა ბიჭებო ჩემთან მობრძანებისთვის ჩვენს გადაცემაში მობრძანებისთვის და მოდით დრო მოვიდა იმის რომ დავაპრემიეროთ სიმღერა ბედის ბორბალი ეს სიმღერა არის ჩაწერილი წლების წინ, ისმის ჩემი ხმათაკო. კი, კი. მოკლედ, ეს სიმღერა აღმოვაჩინე წლების წინ ჩაწერილი ჩემთან უკვე კომპიუტერში, რომელსაც აღარ ხმარ. და ეხლა გავუკეთეთ ახალი აკომპანიმენტი და ეს ჩვენგან იქნება საჩუქრად. და ეს სიახლეებია ეს აკომპანიმენტი თუნდაც როგორც ჩვენ აღნიშნე, თირთად რომელ სტუდიაში ხდება ეს ყველაფერი. ეს ჩვენთან მოხდა ჩვენ სტუდიაში სახლის პირობებში, ასე ვთქვათ. და აკომპანიმენტიში დაგვეხმარა ზაზა წურწუმია მუსიკოსი. და ძალიან ბედნიერი იყო რომ ამაში მიიღო მონაწილეობა, თავისი დიდი სურვილიც იყო და კიდე აღნიშნავ რომ ამ არანჟირების თუ აკომპანიმენტის კეთების დროს ცრემლი ვერ შეიშრო რა. თან უკრავდა, თან ტიროდა, თავს ვერ იკავებდა. მოკლედ ესეთი პატარა საჩუქარი შევძელით ალბათ არ ვიცი, ლევანისთვის, მისი ოჯახისთვის, მისი სმენელისთვის. კი ბატონო. მადლობა ზაზა ზურძომიას გვერდში დგომისთვის. მადლობა და კიდევ სხვა სიმღერებიც ხომ კი არის, სხვა სიმღერებიც არის უბრალოდ შემთხვევით, რომელსაც თქვა იგივე აპირებთ, რომ კი, კი, არის რამოდენიმე სიმღერა უბრალოდ ეს საღამო მოითხოვს, ხვალინდელ საღამო მოითხოვს ძალიან ბევრ დეტალზე ფიქს და მომზადებას და ფიზიკურად მეც ვერ მოვასრებდით ახლა და მომავალში დარჩენილ სიმღერებზეც რა თქმა უნდა სიამოვნებით გავაკეთებთ. კი, იმ კომპიუტერში არის სიმღერები, ძალიან კარგი, რომელიც გაცოცხლდება, იარსებებს და დაპრემიერდება. ძალიან კარგი. კიდევ რამის ხომ არ დავამატებთ და დაგემშვიდობებით, მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის.